Ცეცხლების კომისიის ყოფილი წევრი და თბილისის საკრებულოს წევრი ალეკო ელისაშვილი ითხოვს პროკურატურამ მიაწოდოს მისი მობილური ტელეფონის ტექნიკური ექსპერტიზის დასკვნა, ასევე სათვალთვალო კამერების ჩანაწერი და საშვები, საიდანაც გამოჩნდება რამდენჯერ იმყოფებოდა საგამოძიებო ორგანოში 2014 წლის განმავლობაში. ელისაშვილი ასევე ამბობს, რომ სატელეფონო შეტყობინებების შესახებ ინფორმირებული იყო არამხოლოდ პრეზიდენტი, არამედ ადმინისტრაციის სხვა წევრებიც. ვიზუალურ დათვალიერებასა და ტექნიკურ ექსპერტიზას შორის არის უზარმაზარი სხვაობა. ინბოქსსა და მყარდისკ შორის და მათ მეხსიერებებს შორის არის სხვაობა. ამდენად ძალიან რატომ იჩქარეს, რატომ გამოხტნენ და მხოლოდ ვიზუალური დათვალიერების შედეგი რატომ მოყვნენ. რატომ? როდესაც ჩემგან ჰქონდათ მიწოდებული ინფორმაცია, რომ მყარდისკზე უნდა ყოფილიყო და იყო მესიჯი შენახული. რატომ იჩქარეს ასე? აი ეს არის საკითხი. ხომ არ დაადგა ფალსიფიკაციის და მტკიცეულების განადგურების გზას პროკურატურა? როდესაც ოფიციალური დასკვნა ხელში მეჭირება, მე სხვა რაღაც ნაბიჯებს გადავდო. საქართველოს პრეზიდენტის მრჩეველი ადამიანის უფლებათა საკითხებში ადასტურებს, რომ სატელეფონო შეტყობინებები გიორგი მარგველაშვილმა ნამდვილად ნახა. კახა კოჟორიძის თქმით, ინფორმირებული იყო ადმინისტრაციის უფროსიც. მინდა დავადასტურო ის, რომ ალეკო ელისაშვილი როგორც ამბობს, რომ ის შეხვდა საქართველოს პრეზიდენტს და მიაწოდა იმ მიმოწერის შინაარსი, ესაუბრა ამ საკითხის შესახებ, ეს არის სიმართლე და ეს ინფორმაცია მე მაქვს პრეზიდენტისგან. პრეზიდენტი როგორც კი ამის შესახებ გახდა ინფორმირებული, დაუყოვნებლივ შეეხმიანა ადმინისტრაციის უფროს და დაავალა მას, რომ ამ საკითხით დაინტერესებულიყო, დეტალურად მოესმინა ალეკო ელისაშვილისთვის და შემდეგ მიეწოდებინა დაუყოვნებლივ ინფორმაცია სამართალდამცავი ორგანოებისთვის. ასეც მოხდა. ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი შეხვდა ალეკო ელისაშვილს და ეს ინფორმაცია დაუყოვნებლივ მიეწოდა სამართალდამცავ ორგანოებს. დღესვე ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა პრეზიდენტის ყოფილმა მრჩეველმა. ვანო მაჭავარიანის თქმით, მას სმენია გადაჭარბებული აქტიურობის შესახებ იმ პირების მხრიდან, რომლებიც დღეს თავის მართლების რეჟიმში არიან. პრეზიდენტთან მუშაობის დროს მე მსმენია იმ გადაჭარბებული ზედმეტი აქტივობისა ზუსტად იმ პიროვნებების მხრიდან, რომელიც დღეს არის, ესე ვთქვათ, თავის მართლების რეჟიმში, როგორც პრეზიდენტისგან, ისე ადმინისტრაციის უფროსიდან. ვფიქრობ, ეს იყო საკმაოდ შემაწუხებელი და ვფიქრობ, რომ ბატონი ელისაშვილი რასაც საუბრობს, ამას აქვს რეალური საფუძველი. ყობახიძისა და ბესელიას მიმართ პრეტენზიები სამართლიანი? მე არ მინდა მოვლენებს გაუსწრო, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ მე ვარ მომსრე იმ საუბრისა, როდესაც ეს იყო შემაწუხებელი და ზედმეტი მიჩნეული ადმინისტრაციაში და როგორც არამარტო პრეზიდენტი, არამედ ადამიანი ჩემი მეგობარი, ჩვენ გვისაუბრია იმაზე, რომ ცოტა ზედმეტი იჭრებს ისევდა, რომ კონკრეტულ ცემებთან დაკავშირებით ეს ზედმეტი აქტივობა რას ემსახურებოდა. მიმდინარე პროცესები ძველ იტალიურ ფილმებს ახსენებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრ ლევან ბერძენიშვილს. ზვიად ძიზიკური კი მიიჩნევს, რომ ალეკო ელისაშვილმა ჭორაობა დაიწყო. საპარლამენტო უმცირესობის წევრები მიმდინარე პროცესებს ზღვარგადასულ ცინიზმად აფასებენ. პრეზიდენტის ჩვეულებრივი მოქალაქეა და თუ ისინი მიიჩნევენ საჭირო არის მისი დაბარება, დაიბარებენ და მე არ მგონია, რომ საქართველოს პრეზიდენტმა რაიმე არ დაადასტუროს. რაც შეხება იმას, რომ მესიჯები გაქრა ტელეფონით და თავისთავად საინტერესო განვითარებაა, იმიტომ რომ სულ ნელა ძველი იტალიური კინოების სფეროში გადავდივართ, როგორც არის პროკურორის აღსარება ხალხის წინაშე და სხვა ძველი ფილმები იყო. ნელა გადავდივართ ამ სფეროში, იმიტომ რომ როგორც ჩანს სადღაც რაღაც ესე იგი ისე არ არის, როგორც საჭირო. მე იმედი მაქვს, რომ პროკურატურა ბოლომდე გაერკვა. თუ პროკურატურაში აქვს ბატონ ელისაშვილს თავის დროზე ეს ყველაფერი გაცხადებული, მიტანილი, ოფიციალურად საქმე არის დაძრული, მაშინ გავიგე, რომ მის სახელმწიფოებრივად აზროვნებს. სხვაგვარად, მე უნდა გითხრათ, რომ ყველაფერი ეს მიმაჩნია ჭორაობად და უბრალოდ ყურადღების მიქცევის ცდელობად. სხვა არაფრად მე ამას არ თვლი და საერთოდ მიუღებლად მიმაჩნია, რომ შეწყალების კომისიის თავმჯდომარეებმა, ყოფილმა თავდაცვის მინისტრებმა, ყოფილმა თანამდებობის პირებმა ჭორაობა დაიწყონ შემდეგ, როდესაც მათ ეს პოსტები აღარ ექნებათ. ეს საერთოდ არის, ჩემი აზრით, დაბალი პოლიტიკური კულტურის მაჩვენებელი და სწორედ აი ასეთი მოვლენის წინაშე ვდგავართ ყველანი ჩვენ ამ შემთხვევასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ეს არის უკვე ზღვარგადასული ცინიზმი, არა მხოლოდ ელისაშვილის, არამედ საზოგადოების მიმართ. ის რაც ხდება, რაც შეეხება პრეზიდენტს, მე ფიქრობ, რომ ის თავად მოისურვებს, უნდა მოისურვოს ყოველ შემთხვევაში მისვლა პროკურატურაში, იმიტომ რომ ეს არის უკვე
გარკვეულწილად საზოგადოების მაღალი ინტერესი და ღირსების საკითხი. თუ უნდა გადაიხედოს, უნდა გადაიხედოს მთლიანად პროცესი და მე იმედი მაქვს, რომ ეს მოხდება და უნდა გამოძიებული იქნას ის ბრალდებები, რომლებიც გაიხსნა კომისიის მიმართ და კომისიის წევრების მიმართ. მას შემდეგ, რაც ალეკო ელისაშვილმა გააკეთა განცხადება თანამდებობის პირების მხრიდან, შეწყალების კომისიის საქმიანობაში ჩარევის მცდელობის შესახებ საქმეზე გამოძიება დაიწყო. დაიკითხა როგორც თავად ელისაშვილი, ასევე კომისიის მოქმედი თავმჯდომარე ზვიად ქორიძე, ასევე ეკა ბესელია და მანანა კობახიძე, რომელმაც დაადასტურა, რომ ეგრეთ წოდებული კოკაინის საქმეზე დაკავებული შეწყალებას ნამდვილად ითხოვდა. საქმეზე მსჯავრდებული ანასტასია ზაუტაშვილი ამბობს, რომ მას არანაირი თანხა არ მიუწია ეკა ბესელიასა და მანანა კობახიძისათვის. გარდა ამისა, პროკურატურაში ამბობენ, რომ ალეკო ელისაშვილის მობილურ ტელეფონში არ აღმოჩნდა იმ მაღალჩინოსნების მესიჯები, რომლებსაც ის ასახელებს. საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 399 მუხლით მიმდინარეობს, რაც ზეგავლენით ვაჭრობას გულისხმობს. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში მოწმეთა წესის დაკითხვის წესთან დაკავშირებულ ცვლილებებზე მსჯელობენ დღეს საკანონმდებლო ორგანოში. ცვლილებების მიხედვით წესი 1 იანვრის ნაცვლად 20 თებერვალს ამოქმედდება. იუსტიციის სამინისტროს ინიციატივას მოწმეთა დაკითხვის ლიბერალიზაცია დაფასებენ მართველ გუნდში, თუმცა მეორე მოსმენით განხილვა ოპოზიციის კრიტიკის ფონზე მიმდინარეობს. საპარლამენტო უმცირესობა ამბობს, რომ ხელისუფლება მოწმეებზე კონტროლის დაწესებას ცდილობს. უმრავლესობაში კი განმარტავენ, რომ ეს ცვლილება მხოლოდ ტექნიკური ხასიათისაა. ერთხელ, როდესაც პირველი გადაوادება გააკეთეთ, მაშინ ყველა ამბობდით, რომ ფიცულობდით, რომ ეს გადაوادება არ მოხდებოდა და მეორეჯერ უთ ანალოგიური გადაوادება გააკეთეთ. ეხლა რას აკეთებ? კანონ პროექტს ამახინჯებთ და მე მინდა ბატონ ვახტანგს კიდე ერთხელ ვთხოვო და შევახსენო, რომ ეს წინ გადადგმული ნაბიჯი კი არ არის, ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი. იმიტომ რომ ყველაზე პროგრესული ნორმები, კანონი, რომელიც მიღებული იყო მოწესა დაკითხვას დაკავშირებით, მიღებული იყო 2010 წელს. და ის რომ ის იყო ყველაზე პროგრესული და ყველაზე უფრო გარანტიას იძლეოდა ადამიანებს დაცვის, ამას აღიარებს ყველა. მე მინდა არ სიკითხოთ, რა არის რეალური მიზეზი ამ ნორმების ამოქმედების კიდევ ერთხელ გადავადებისა, ამით ქსურთ თუ არა დარჩეს თავრობას და ივანიშვილის მსახურ და მონა პროკურატურას, რომ დაიტოვოს ბერკეტები მოწმეებზე ზეწოლისათვის, მათი შანტაჟისათვის, არაერთი და არაორი დოკუმენტურად დადასტურებული ფაქტი დაგროვდა ამ რამდენიმე წლის განმავლობაში მოწმეებზე პრინციპულ და მათ შორის პოლიტიკურ საქმეებზე, მოწმეებზე შანტაჟისა, მათ შორის მათი გატაცებისა და ამ პრაქტიკის გასაგრძელებლად ხომ არ შემოაქვს მთავრობას თქვენი ხელით ეს სამარცხვინო კანონპროექტი. კანონპროექტის მიღებიდან, ანუ საბოლოო სახის წოდრიდან მის ამოქმედებამდე არის საჭირო გარკვეული დრო. ეს დრო ავიღეთ ეს 50 დღიანი პერიოდი იმისათვის, რომ თუ კიდევ რაიმე აღმოჩნდა უკვე ტექნიკური შესრულების დროს, რომ რაღაცა ნიუანსი დაემატოს, მაგრამ ამოქმედების ვადა 20 თებერვალი მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ არანაირად არ გადაიწევს. კიდევ ერთი ცვლილება, რომელსაც კანონპროექტი ითვალისწინებს, ცრუ ჩვენების მიცემის შემთხვევაში სასჯელის გამკაცრება. ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენების მიცემისას კი სასჯელი უქმდება. ჩვენ ვიღებთ ისეთ სიტუაციას, როდესაც არავითარი უკეთესი დაცვის გარანტია არ ექნება მოწმეს, იმ შემთხვევაში თუ კი იგი დაყვება პროკურატურის ზეწოლას და იგი იძულებული იქნება მისცეს ეგრეთ წოდებული ნებაყოფლობითი ჩვენება გამოკითხვის ფორმატში და ის რომ ერთი და იგივე სახის პასუხისმგებლობა გინდება ცრუ ინფორმაციის და ცრუ ჩვენების მიცემაზე გამოკითხვის დროსაც და მოწმის ჩვენების დროსაც, მაშინ როდესაც განსხვავებული არის სამართლებრივი რეჟიმი. თქვენ მეუბნებით, რომ არ შეიძლება, რომ პროკურატურას ყავდეს მოწმე მძევლად. ნამდვილად არავის არ შეიძლება მოწმეს ყავდეს მძევლად და იმედი მაქვს, რომ არც ეყოლება ახალი წესების პირობებში, მაგრამ იმიტომ მაგისტრატ მოსამართლესთან ხდება საბოლოო ჯამში პირის დაკითხვა, მაგრამ ისეც არ უნდა ვერ დაუშვებს სახელმწიფო რომ მოწმემა აიყვანოს მძევლად მთელი სამართალდამცავი სისტემა. იმ თვალსაზრისით, რომ მისცეს ცრუ ინფორმაცია, დააყენოს ცრუ კვალზე გამოძიება და სახელმწიფო ახარჯინოს ამისთვის რესურსები, საბოლოო ჯამში ჩაუშალოს გამოძიების პროცესი და ამისათვის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა არ დაეკისროს, რომ ფაქტიურად ამას მთავაზობ.
მოწმეთა დაკითხვის წესში შესატანცვლებებზე დეპუტატები რიგარეშეს ხდომის ფარგლებში მსჯელობენ. მოწმის დაკითხვის ახალი წესი 2009 წელს მიღებული სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით განისაზღვრა, თუმცა მისი ამოქმედება რამდენჯერმე გადაიდო. ახალი წესი ითვალისწინებდა გამოძიების პროცესში მოწმეთა მხოლოდ მოსამართლის წინაშე დაკითხვას, ბრალდებისა და დაცვის მხარეთა თანდასწრებით, თუმცა შემდგომი რედაქციით ბრალდების მხარეს საშუალება მიეცემა დაცვის მხარის დაუსწრებლად მოსამართლის თანდასწრებით დაკითხოს მოწმე. Ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების პარტიულ და კოალიციურ ღონისძიებებში აქტიურად ჩაერთვება, თუმცა ყოფილი პრემიერი არჩევნებში მონაწილეობას არ გეგმავს. ამის შესახებ ჟურნალისტებს უმრავლესობის გუშინდელის ხდომის შემდეგ ზვიად კვაჭანდირაძემ განუცხადა. ცნობილია, რომ ხდომაზე საუბარი საარჩევნო რეფორმას შეეხებოდა. სურველები და კანდიდატობის კანდიდატები ძალიან ბევრია. მას სჭირდება, რა თქმა უნდა, ძალიან საფუძვიანი შესწავლა. მათ შორის არიან დღევანდელი ჩვენი აქტივისტები, ძალიან ბლომად. ასე რომ ჯერჯერობით ეს არ არის ყველაზე მთავარი, ალბათ იანვრის ბოლოსთვის საბოლოოდ იქნებით ჩამოყალიბებული. ბატონი ბიზნესი როგორც შეგვიდა იქნება განსაკუთრებით ახალი წლიდან ძალიან აქტიურად ჩაბმული ჩვენს ღონისძიებებში. თუ ვინ იქნებიან მაჟორიტარობის კანდიდატები, ამას საქართველოს მოსახლეობა გაიგებს გაზაფხულზე, ხოლო თუ ვინ იქნებიან საარჩევნო სიაში, ამას მოსახლეობა გაიგებს არჩევნებამდე 40-50 დღით ადრე. ივანიშვილს საარჩევნო სიაში ყოფნა არ ჭირდება იმისათვის, რომ თავისი მაღალი ავტორიტეტით მხარი დაუჭიროს ქართულ ოცნებას. თუმცა მე პირადად ძალიან ვისურვებდი. მას კომენტარი არ ქონია, პრაქტიკულად საქმის კურსში ჩავაყენეთ ცვლილებებზე, რომელზეც განსაზღვრა გადაწყვეტილი გვაქვს, რომ წარმოვადგინოთ პარლამენტში. ბიძინა ივანიშვილმა პრემიერ-მინისტრის თანამდებობა 2013 წლის ნოემბერში საკუთარი სურვილით დატოვა. მიუხედავად ამისა, არასამთავრობო სექტორი, ოპოზიცია და საერთაშორისო ორგანიზაციები მუდმივად მიუთითებენ ქვეყანაში არაფორმალურ მმართველობაზე. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი და სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატი ლევან მურუსიძე საბჭოს სხვა წევრებთან ერთად დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს შეხვდა. მურუსიძემ ელჩებს ინფორმაცია მიაწოდა ბოლო პერიოდში მისი კანდიდატურის წარდგენასთან დაკავშირებული მოვლენების შესახებ. ლევან მურუსიძე ამბობს, რომ მის წინააღმდეგ მიზანმიმართული კამპანია მიმდინარეობს და სასამართლო სისტემაზე ზეწოლა ხდება. სასამართლო სისტემაზე მიმდინარეობს სერიოზული შეტევა. აქ არ არის კრიტიკაზე საუბარი, მიდის პირდაპირ ლანძღვა, რომ კონკრეტული მოსამართლეები, ვისაც განხილული აქვს კონკრეტული საქმეები, ისინი არ უნდა დაინიშნონ სასამართლო სისტემაში. მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან მიზანმიმართული ზეწოლა იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე. ეს არის პირდაპირ ლანძღვა და ზეწოლის მოხდენა სასამართლო სისტემაზე და ჩვენ და გასაკვირად რაც არ უნდა მოულოდეს იყოს, აქ არის გაერთიანებული ყველა პოლიტიკური ძალა ფაქტიურად, წარმოადგენლები ხელისუფლებიდან, ასევე ოპოზიციიდან, ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც უკვე კრიტიკაზე კი არ არის გადასული, პირდაპირ ლანძღვაზე არის გადასული. ლევან მურუსიძე ამბობს, რომ კანდიდატურის მოხსნას არ აპირებს და მას იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრების მხარდაჭერის იმედი აქვს, თუმცა აქვე ამბობს მურუსიძე, რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე მას მხარს არ დაუჭერს. თავმჯდომარის რომ ხარს დამჭერს, მაგის იმედი გულწრფელად იქნება. მე მაგ იმედი რომ კადოგნიოზე გითხარით უკვე და დანარჩენ მოსამართლე წევრების ხარდაჭერის იმედი მაქვს. იმიტომ რომ ჩვენ ერთად მოვდივართ, ერთი ბრძოლა გვაქვს რეალურად და ეს წლები, ეს ორი წელიწადი ერთად გამოვიარეთ გამოწვევების წინაშე, ერთად ვიდეგით ყოველთვის რაც სასამართლო სისტემის წინაშე იყო. ავა თუ კარგად გავართვით თავი, მე ვფიქრობ და სასამართლო უფრო დამოუკიდებელი არის ვიდრე იყო ადრე და ეს ვფიქრობ რომ ჩვენი დამსახურებაც მნიშვნელოვანია. ლევან მურუსიძემ დღეს კიდევ ერთხელ გააკეთა განმარტება მისი მისამართით არსებულ ბრალდებებზე. მურუსიძის თქმით, გახმაურებულ საქმეებზე მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებების მიღებისას კანონის ფარგლებში მოქმედებდა. ლევან მურუსიძეს გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებების გამო აკრიტიკებენ. მათ შორის არის სანდრო გირგვლიანის, სულხან მოლაშვილისა და გიორგი მიქიაშვილის საქმეები. საქართველოს რაგბის კავშირის პრეზიდენტმა გია ნიჟარაძემ და ეროვნული ნაკრების ყოფილმა კაპიტანმა ირაკლი აბუსერიძემ კანდიდატურები რაგბის კავშირის პრეზიდენტის არჩევნებზე მოხსნეს. საქართველოს რაგბის კავშირის ოფიციალურ ვებსაიტზე გამოქვეყნებულ განცხადებაში არც ნიჟარაძე და არც აბუსერიძე არ განმარტავენ თავიანთ გადაწყვეტილების მიზეზებს. ნიჟარაძე ამბობს, რომ ამ დღეებში საქართველოს რაგბის კავშირის გამგეობა გამოაქვეყნებს ახალი ყრილობის ჩატარების ვადას.
გაცნობებთ, რომ საქართველოს რაგბის კავშირის 2015 წლის 20 დეკემბერს საერთო ყრილობაზე გასამართ საპრეზიდენტო არჩევნებზე ხსნით ჩემს კანდიდატურას. ამ დღეებში საქართველოს რაგბის კავშირის გამგეობა გამოაქვეყნებს ახალი ყრილობის ჩატარების ვადას, რომელიც უახლოეს მომავალში გაიმართება. საქართველოს რაგბის კავშირის საპრეზიდენტო არჩევნებზე მივიღე გადაწყვეტილება მოუხსნა ჩემი კანდიდატურა. ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ინფორმაციასა და დეტალებს მოგვიანებით მოგახსენებთ. აბუსერიძე ამბობს, რომ გადაწყვეტილება საკუთარი სურვილით მიიღო და არავის შეთანხმებია. საარჩევნო წინა პერიოდი ისეთ არაჯანსაღ გარემოში მიმდინარეობდა, რომ ნამდვილად არანაირი სათავე, არანაირი თანამდებობა არ მიდგეს, რომ ქართული რაგბის ეს ერთიანობა გახლეჩილიყო და ამიტომ მივიღე ეს გადაწყვეტილება და ყოველთვის პატივს ვცემდი, რაგბს ყოველთვის გვერდში ვედგები და ვედგები ასე. მე არავისთან შეთანხმება არ მქონია ჯერჯერობით, ეს იყო ჩემი პირადი გადაწყვეტილება და მე შემიძლია მხოლოდ ეს გითხრა დღეს. რაგბის კავშირში მიმდინარე მოვლენებს გამოეხმაურა ენერგეტიკის მინისტრი კახაკალაძე, რომელიც პროცესების ამ ტიპით განვითარებაში რუსთავი ორსადანაშაულებს, სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტის წევრი გობა სუბელიანი კი რაგბის კავშირის არჩევნებს, ფეხბურთის ფედერაციის არჩევნებს ამსგავსებს და მართულ გუნდს მიმდინარე პროცესებში ჩაურევლობისაკენ მოუწოდებს. ეს არის ძალიან დიდი სიცრუე, თქვენი, ასე რომ ვთქვათ, თქვენ არხთან დაკავშირებული, ეგრეთ წოდებული ჟურნალისტის მიერ გავრცელებული სიცრუე, რომელიც იმის მხრიდან იყო წამოწეული, რომ მე თქვენს ტელევიზიას აეწია, ასე რომ მე არანაირი კავშირი არ მაქვს რაგბთან, მხოლოდ და მხოლოდ ვარ ძალიან დიდი გულშემატკივარი ქართული რაგბის. რა მოხდა ფეხბურთის ფედერაციის არჩევნებზე, ყველამ კარგად ვნახეთ და იგივე მცდელობა არის რაგბის ფედერაციის არჩევნებზე. ბიჭებმა სწორი ნაბიჯი გადადგეს, კაცური ნაბიჯი გადადგეს, ასე შეიძლება შეფასდეს. პრევენციის მიზნი თავი დაიზღვეს ამ ჩარევებისგან, ხელისუფლება რასნაკლებად ჩაერევა უკეთესი იქნება. წინააღმდეგ შემთხვევაში მივიღებთ ძალიან ცუდ შედეგებს, წარმატებას საერთოდ დავემშვიდობებით და როგორც ყველა სხვა სფეროებში ჩასვარეს ბოდიშემ გამოთქმაზე, იგივეს უპირებენ რაგბსაც. გეგმის მიხედვით რაგბის პრეზიდენტის არჩევნების ჩატარება 20 დეკემბერს იყო გათვალისწინებული, თუმცა 13 დეკემბერს საქართველოს რაგბის კავშირმა განცხადება გავრცელა, რომელშიც ნათქვამი იყო, რომ საპრეზიდენტო არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით თანამდებობის პირები კავშირის წევრებზე ზეწოლას და მათთვის სასურველი კანდიდატების გაყვანას ცდილობდნენ. უახლოვეს დღეებში დაინიშნება გამგეობის ხდომა, სადაც ახალი საპრეზიდენტო კანდიდატები დასახელდებიან. თბილისში სამხრეთ კორეის რესპუბლიკის საელჩოს წარმომადგენლობის გახსნასთან დაკავშირებით ოფიციალური მიღება გაიმართა. კორეის რესპუბლიკის სახელით გამართულ მიღებაზე სტუმრებს სიტყვით ახლა დანიშნულმა ელჩმა მიმართა. კიმ ჩან გიუს თქმით, საელჩოს გახსნა საქართველოსა და სამხრეთ კორეის ურთიერთობათა შემდგომ დაახლოებას შეუწყობს ხელს. საგარეო საქმეთა მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის შეფასებით კი ახალი საელჩოს გახსნა საქართველოსა და სამხრეთ კორეას შორის ეკონომიკური ურთიერთობების სწრაფი ტემპით ზრდას შეუწყობს ხელს. ჩვენი საელჩო კორეაში გაიხსნა 2012-ში. კორეასთან გვაქვს ძალიან მზარდი ეკონომიკური ურთიერთობები. სავაჭრო ბრუნვა არის დაახლოებით $160 მილიონი. კორეამ წარმომადგენლობითი ოფისი გახსნა დღეს თბილისში, გამოცხადდა გახსნა. მანამდე კორეა ფარავდა საქართველოს დიპლომატიურად ბაქოში მისი საელჩოდან. უშინ ჩამოგზავნდა ახალი ელჩი და რწმუნებათა სიგელები გადასცა პრეზიდენტს. საელჩოს გახსნით იმედი გვაქვს, რომ ჩვენ შორის ურთიერთობები დაახლოვდება. კორეისთვის საქართველოსთან ურთიერთობის გაღრმავება გეოპოლიტიკური და პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე საკმაოდ მნიშვნელოვანია. ასევე მნიშვნელოვანია ეკონომიკური ასპექტითაც. საქართველოს ტურიზმის, ტრანსპორტისა და ენერგეტიკის სექტორის განვითარებაზე დიდ იმედებს ვამყარებთ. საქართველოსა და სამხრეთ კორეას შორის სავაჭრო ბრუნვა $160 მილიონს აღემატება. 2017 წლიდან საქართველოში კორეული ინვესტიციები გაიზრდება, რადგანაც კორეის სახელმწიფო ენერგოკომპანია K-Waterman Nenskris ჰიდროელექტროსადგურის $1 მილიარდი პროექტის განხორციელებაც უნდა დაიწყოს. კინოთეატრ ამირანში ქალთა მიმართ ძალადობისა და მკვლელობების შესახებ მომზადებული ფილმის ჩვენება გაიმართა. ფილმი 2014 წლის განმავლობაში მომხდარ ძალადობის ფაქტებსა და მის გამომწვევ მიზეზებს ეხება. პროექტი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დაკვეთით და ჰოლანდიის საელჩოს დაფინანსებით სტუდიო მობილმა გადაიღო. ფილმზე მუშაობის დროს ყველა პრობლემა გამოიკვეთა, რაც ახლავს ძალადობას ქალთა მიმართ. მთელი კომპლექსი იყო. ადრეული ქორწინებით დაწყებული, ოჯახში არსებული იმ ატმოსფეროთი დამთავრებული, გოგონების ოჯახში.
არსებული ატმოსფეროთი დამთავრებული, რომელიც გოგონას არაძლევს საშუალებას, რომ უკან დაბრუნდეს. როცა ადრეული ქორწინების მსხვერპლია პრაქტიკულად. სახელმწიფოს სჭირდება გრძელვადიანი მოქმედების გეგმაც, არა მხოლოდ მოკლევადიანი მოქმედების გეგმა, რომელიც ორიენტირებული უნდა იყოს ზოგადად საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე. გენდერული სტერეოტიპების წინააღმდეგ უნდა იყოს ძალიან სერიოზული კამპანია, ამაში მონაწილეობა უნდა მიიღოს ასევე სამოქალაქო საზოგადოებამ. ძალიან დიდია რელიგიური ინსტიტუტების როლი. მთელი საზოგადოება თუ არ შეებრძოლება მანკიერ საკითხს, როგორც არის ქალთა მიმართ ძალადობა და ზოგადად ადამიანის წინააღმდეგ ძალადობა, მარტო სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ამას ვერ გაუმკლავდება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარის თქმით, ხსენებული პრობლემის მოგვარება სახელმწიფოს მიერ კანონში არსებული ნორმების შესრულება მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს.